საქართველოში ვიზიტად მყოფი საუდის არაბეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დელეგაციის წევრები ქვემო ქართლში იმყოფებოდნენ. სტუმრებმა რეგიონში სასოფლო სამეურნეო ობიექტების საწარმოები და ფერმები დაათვალიერეს. დელეგაციამ რუსთავის ბიოუსაფრთხოების ობიექტის მოინახულა. აღსანიშნავია, რომ 2015 წელს საუდის არაბეთში საქართველოდან 35700-მდე სული წვრილფეხა პირუტყვის ექსპორტი განხორციელდა, რაც თანხობრივად დაახლოებით 3 მილიონ დოლარს შეადგენს. საუდის არაბეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დელეგაცია საქართველოს პირველად სტუმრობს. ვიზიტი ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. სამინისტროს დელეგაცია დღეს ეწვიან ჩვენს რეგიონს. რეგიონში გაეცნონ სოფლის მეურნეობის კუთხით არსებულ მდგომარეობას, საინვესტიციო გარემოს. მათი მხრიდან არის ძალიან დიდი ინტერესი და ნდობა ჩვენი ქვეყნის მიმართ და ფიქრობთ, რომ ეს მომავალში აუცილებლად დაისახება ექსპორტზე.